არის სამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქე ევროპული განვითარებისთვის ხელმძღვანელი გიორგი მოციაშვილი დღეს სიღნაღში იმყოფებოდა. მისი თქმით ჰქონდა ინფორმაცია, რომ თელავის თეატრიდან რეაბილიტაციის დროს გატანილი ფილები სწორედ ამ ქალაქში ერთ-ერთ რესტორანში იყო დაგებული. მოციაშვილის თქმით ფილების პოვნა და ჩვენი ქალაქისთვის დაბრუნება ღირსების საკითხია. გუშინ სოციალურ ფეისბუქის ჯგუფში ჩვენ თელაველებში აქტუალური იყო თემა თელავის სახელმწიფო თეატრის ფოიეში მოპირკეთებული მარმარილოს ქვის საკითხი. სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს სრულად მოულოდნელად გაქრა ეს ჩვენი თეატრიდან. აქედან გამომდინარე საზოგადოებას, მოსახლეობას, თელაველებს, ჩვეულებრივ რიგით ადამიანებს გაუჩნდათ კითხვის ნიშანი, თუ სად არის ეს მარმარილოს ქვა. ჩვენ მოგვიდა ინფორმაცია და გვაქვს ქონდა ინფორმაცია გუშინ სხვადასხვა მომწერეს მეც პირადში პირადად, რომ ეს იყო სიღნაღში. სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ ვიპოვეთ ეს ქვა, თუმცა მინდა გითხრა და უთხრა ჩემს თანაქალაქელებს, ჩვენ თელაველებს, რომ ჩემთვის პირადად ღირსების საკითხია ვიპოვო ის მარმარილოს ქვა, რომლითაც იყო მოპირკეთებული თელავის თეატრი.